Agrarul Universitet și culinarii și Academia Gaiexna sau Lisurole, sau și Oleva Ecrimat, profesorul de Samuarul, cursul de Gaia, am căzut de Danza de Vestenită, studentele mele de Gaporul în Vasați sau Lian, sau Sărbă, ca Habendu, fiți în Vasați în Gaxna. Ერთდროულად შეიძლება ბევრ მართეულმა ადამიანმა ისწავლოს კულინარია, შეიძლება ისწავლოს როგორც პროფესიული სამი თვის, ექვს თვის, ერთ წლის განმავლობაში, ასევე შეიძლება ისწავლოს მოყვარულმა, შეიძლება ოთხდღიანი კურსები, ორდღიანი კურსები, შეიძლება მეგობრებთან ერთად მოსვლა, რაღაც საკითხების რაღაცები სწავლა და მე ამ საკითხებს დაგემოვნება. მე სადაც ვიქნები, ეს არის მოყვარულთა კურსები, ძალიან მნიშვნელოვანი ვარ ამით, იმიტომ რომ ნუ ყველანაირი ასაკის, სქესის, მოწოდების ყველანაირი ადამიანი გვეყოლება დაინტერესებული მხოლოდ ამ საქმით. საქმით როგორ ეხა, უფრო მოყვარულის დონეზე და სარეკრეაციო ზონაც იქნება ერთგვარი.